არა უშავს, უხორცი დაიყარა. ჩვენ ველურები ვართ. ამას უჭირს. ამას არა. ხედავ როგორი ის არის, რა ქვია? უცნაური რაღაცა. ხორცი არომატით გვექნება, ხის არომატით გვექნება ჯერ. მერე რა. ო, რა უცნაურია, ხედავ. ნალესს აქვს დიდი მნიშვნელობა რა. ფოლადები ეხა ამას ძალიან მაგარი იაპონური სანმეი ფოლადია. ამას უფრო ბრტყელი აქვს პირი რაღაც. ბრინძა, აი ესე. მუცელია გაკეთებული, ხო. ეს მუცლიანი ნალესია, ხო. ხო, ეს რაღაცა გააკეთებს, ხესაც გათლი, ხორცსაც დაჭი, მაგრამ სხვადასხვა ხარისხით რა. არა, აი ხო ვნახე ეხლა პირდაპირ იმას შვება რა, რომ ამას გაუჭირდა ამაზე, ხეზე. ამას ხორცზე გაუჭირდა. მოდი ვნახოთ. ეს რაღაც მაგათ შუაში უნდა იყოს. იყოს ეგეც იტოს. აბა ვნახოთ ესა. მსუბუქიდანა კი არა. არ შეგაწუხებს ხო რა სანადიროდ რო დადიხარ და გიწევს ბევრი სიარული? აჰა, ხორცი გაჭრა ადვილად. ხო, ხეს უფრო მაგრა ჭრის. ხო? ხეს მაგრა ჭრის. ხეს ყველაზე მაგრა ესე ჭრის. აჯობა იმათ? კი. ეს მაინც უნივერსალური. აი ამას აჯობა ხეზე. მაგრამ ჩემი აზრით არა, გაცილებით მაგარია ხეზე რა. იმენა, აი რო ჩემი აზრით არა, აი ეს არის მაგარი. მაგაზე შეიძლება. ხო, არა კარგად წაიღო, ეტყობა გაქეძო. ხო, არა, იმას ავითარი რა, ძალიან ადვილია ესა, ეს საერთოდ ეს იმას აჯობია, ეს აი ეს დანა, ეს უნივერსალი თუა, თუ კი არა არის, იმიტომ რომ ხეც მაგრა გაჭრა. ეს ხორცზე უფრო მაგარი იყო, ეს ხეზე ამას აჯობია, ეს ორივეს აჯობია, ოღონდ. მაიცა, მოდი თან ღვიძლს დავჭრი. ეს გრძელზე გავუშვათ. არა, იმასაც ძალიან ადვილად აჭრის რა. მაინც ესე იგი ტრადიციული ფორმა და ნალესი მე მგონი მაინც ყველა. ხო რა, რაღაცა ისინი არ აქვს რა, რაღაც.